Kaldon Doro, vis kuen gitsnobs Ginat Shoridan. Sheleba gauchses isati kitkva rom romeli upro girchevnia tven iaraghi tu qavili tavtavis argizil tu tamzandebi isati gabeduli da nadulme omarse da tan isati kaluri zandebi da nazisu qavili da es albat akva interesis rom gvipasukot. Უგრესი მადლობა პატრიცემულ ცნობილ ქართულ მწერალს ბატონ გურამ დოჩანაშვილს და მე გავიმეორებ შეკითხვას, რომელიც მან დაგისვათ. მეექვსე შეკითხვა: იარაღი ყვავილებზე მეტად გიყვართ? ცოცხალი კლასიკოსი და ლეგენდა გურამ დოჩანაშვილი მისვამს შეკითხვას, რომელი უფრო მიყვარს, იარაღი თუ ყვავილები? ყვავილები. ეს პასუხი არის სიმართლე. ეს რომ ცოდნო და ნამდვილად მოგათხოვდით, ახლა ათო მქონდეს შესაძლებლობა ყვავილებს, მე არ ველოდი ამ პასუხს მართალი გითხრათ. მე ხო ქალი ვარ და ვარ ქართველი ქალი, ვამბობ რომ ჩემი დადებითით, ჩემი უარყოფითით